Brundage პირდაპირ ეთერში გიანოდია საბა ბრაჭველი გიორგი ლოლაძე არიან ჩვენთან ერთად ვისაუბრეთ ტრამპზე კიდევ უნდა გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი მაგრამ ძალიან საინტერესო ტრამპი არის ნაყოფი პოპულიზმის ნაყოფი ძალიან ესეთი კარგი და შედეგიანი ისევე როგორც პოპულიზმს თავისი შედეგები და ნაყოფი აქვს ევროპაშიც და ზოგადად ყველა განვითარებულ ქვეყანაში მათ შორის ეკონომიკურად დემოკრატიული თვალსაზრისით ლიბერალური დემოკრატიის კუთხით და ასე შემდეგ და ტრამპის შემთხვევაშიც კიდე ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი რო არ გამოგჩეს ეს არის არჩევნების უარყოფა ხო ანუ ისეთ შემდგარ დემოკრატიაში შიც კი როგორც არის ამერიკა სადაც მსგავსი შემთხვევა მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში თუ ვწდები თქვენ გამისწორეთ არ ყოფილა რომ ვიღაცას ეთქვა რომ აი წავაგე მაგრამ წავაგე იმიტომ რომ არჩევნები მომპარეს არჩევნები და აი ზუსტად აი ხო ალგორი შემთხვევა სადაც უმცირესი იყო განსხვავება ბუშსა და მას შორის მასაც კი არ უთქოს მასაც კი არ დაუყენებია არჩევნები ეჭქვეშ და არავის ამერიკაში და ამ ხელა ყველაზე შემდგარ დემოკრატიაში სადაც წმინდა არჩევნების შედეგები როის არავინ უკმაყოფილო ხარ თუ უკმაყოფილი ხარ ის უნდა აღიარო და შეეგუა მოცემულობას ტრამპმა დაიწყო ეს არჩევნების უარმყოფელთა თელი ესე თქვათ მოძრაობის მობილიზება ხო რომ მათ შორის ეს ხალხი იღებდა მონაწილეობას არჩევნებშიც აი შუალედურ არჩევნებში და წააგეს სხვათა შორის ეს არჩევნები ანუ თვითონ აი ძალიან კარგი ინტერვიუ აქვს სნაიდერს ტრამპზე რაში მდგომარეობს ტრამპის პრობლემა ტრამპის ფენომენის პრობლემა რომ ის ურტყავს პირდაპირ ლიბერალური დემოკრატიის ბურჯებს და ინსტიტუტებს ანუ რასაც პუტინი ამბობს რომ ეგ რეალურად არ არსებობს არჩევნებს ახლა ჩვენც კი ვატარებთ ლიბერალ არაფერ დემოკრატია არ მუშაობს რეალურად არც ერთი ინსტიტუტი არ მუშაობს და ეს ტყუილია ანუ ამას ემსახურება ტრამპიც, როდესაც ის ურტყავს არჩევნებს, როგორც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ინსტიტუტს დემოკრატიის ფუნქციონირების. ანუ ეს რამდენად საშიშია, ბატონო გია თქვენ რომ დავიწყოთ. ჩემი აზრით ეს ყველაზე საშიშია, იმიტომ რომ ახლა რო ავიღოთ ერთია რომ ის როგორ ლაპარაკობს და როგორ სტილი აქვს, ასე ვთქვათ, საუბრის და რაც ყველაზე უფრო ჩანს. მეორე ხრივ თქვათ მის მაგრამ მეორე ხრივ ახლა როცა მოვიდა ის ხელისუფლებაში და 4 წელი პრეზიდენტი იყო ნუ სინამდვილეში მას განსაკუთრებით არაფერი ესეთი სხვანაირი არ გაუკეთებია ხო ახლა თქვათ გადასახადები დაწია რაც არის ნუ რესპუბლიკური პარტიის ტრადიციული პრიორიტეტი ობამა კერც კი ვერ გააუქმება ხო ობამა კერც არ გაუქმებია და ნუ თქვათ ის კედელი მოგწონს თუ არ მოგწონს ახლა თავისთავად მიგრაციის შეზღუდვა ეს არის ნუ გაკონტროლება უბრალოდ ეს არის ლეგიტიმური მიზანი ხო ყველა ქვეყანა ძალიან აწუხებს ამერიკის მოსახლეობას და ჩემი აზრით სამართლიანად აწუხებს და ბოლო ხანებში ბაიდენიც ცდილობს და ბაიდენმაც კი ლაპარაკა რომ საჭიროა კედელიო ხო ანუ მეც რომ ამერიკელები ვიტყოდი რომ რაღაცა ტიპის კონტროლი საჭიროა. პრობლემა ის არის რომ კედელი საქმეს ვერ აკეთებს, იმიტომ რომ 80% აეროპორტებში ჩადის. ლაპარაკია იმაზე რომ ეს არის ახლა უკონტროლო მიგრაციის შეზღუდვა არის ლეგიტიმური საკითხი, ხო? ანუ მას რაღაც ისეთი განსაკუთრებული არ გაუკეთებია, მისი ძირითადი ასე ვთქვათ კრიტიკა მოდიოდა იმაზე რომ რაღაც მისი რიტორიკა იყო არათანმიმდევრული და თვითონ ქაოტური იყო ბევრი მემუარი გამოქვეყნა რომელიც ჩანდა რომ თვითონ პროცესი იყო ძალიან ქაოტური ხო მაგრამ ну რაღაცნაირად რადიკალური ცვლილება არაფერი არ მოხდა პოლიტიკაში და რაც მნიშვნელოვანი ინსტიტუტები მუშაობდა იმ აზრით რომ ინსტიტუტები ზღუდავდა ტრამპს ხო რაღაც უნდოდა რაღაც თქვა მუსლიმური ქვეყნებიდან იმიგრაციის საერთოდ აკრძალვა და კი ბატონო არ მისცეს სასამართლოებმა გააჩერეს და ასე შემდეგ და გასაგებია რომ თქვა რესპუბლიკელები კონგრესში ტრამპ გარეგნულად ტრამპის ლოიალურები იყვნენ, მაგრამ თავისი, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი ტრადიციული ჰქონდათ 100 თუ ისე. და რაც რითაც ტრამპი გამოირჩა ყველასგან, იყო ეს, რომ არ მიიღო არჩევნების შედეგები და ამით დაუპირისპირდა საკუთარ ვიცე-პრეზიდენტს, რომელიც გახდა რაღაცა ამ ბოროტი ტრადიციული მართლა ტრადიციული კონსერვატორი, ხო, პენსი, ის გახდა რაღაც დემონიზებული გახდა ტრამპის ისეთი ბაზის Matano, Saptheromelic, I said, I capitalism, Romans, უკვე პოპულიზმის აღწყვეტა ხდება, როცა ის ინსტიტუტებს აყენებს. ეჭვის ქვეშ რომ აი მერე რა რომ რაღაც იქ ელიტებმა რაღაც აიღეს ინსტიტუტები და ეს ინსტიტუტებს არ უნდა დავემორჩილოთ და პრაქტიკულად არჩევნების შედეგების ეჭვის ქვეშ დაყენება იყო ინსტიტუტების არ დაუმორჩილებლობის ეპიზოდი და ამან შექმნა ყველაზე უფრო ლეგიტიმური საფუძველი რომ ტრამპი უფრო ტიპიკი არ მოგწონდეს არამედ აი მისი მედები არ მოგწონდეს რომ ანუ შეიძლება ისე ტრადიციულ დემოკრატიაში სადაც ფიქრობ რომ შეუქცევადია უკვე ეს დემოკრატიული ინსტიტუტების მიერ დობა მიმართულობა და ეს ყოველთვის იარსებებს აი გაჩნდა ესეთი ბზარეს რამდენად საფეხბურთო ანუ წესრიგზე საუბრობს ადამიანი რომელმაც ეს 6 იანვრის შეჭრა გამოიწვია, პოლიციელები მოგვიდნენ და გავიწყდეს და ესეც პარადოქსია, ხო, რომ მისი ერთ-ერთი მთავარი საუბრის თემა არის წესრიგის დამყარება, კრიმინალთან ბრძოლა და ასე შემდეგ რა, ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია. 6 იანვარსაც არ დამთავრებულა, ანუ ეხაც, აი ეხ არის ტეხასის საზღვარზე დიდი კრიზისი და ტეხასის გუბერნატორი ეწინააღმდეგება ფედერალურ ხელისუფლებას. რაც მოუწოდა, რა განცხადებას გააკეთა არის ის, რომ დანარჩენ შტატებს მოუწოდა, რომ თავიანთი ეროვნული გვარდიები შტატებს თვითონ რაც აქვს შეიარაღებული ძალები, მოკლედ ყველა მიახმარეს ტეხას, რაც არის სეცესიის მოწოდება ძალიან. ხო, ეს რამდენად სახიფათოა. სახიფათო არის იმდენად, რამდენადაც მოკლედ რა უხსნა ჩვენს მაყურებელ ტეხასის გუბერნატორმა თქვა, რომ ის გადაწყვეტს თვითონ არა ფედერალური კანონი არეგულირებს იმიგრაციას, მაგრამ ის გადაწყვეტს, მისი შტატის კანონით გადაწყვეტს, როგორ უნდა მოეპყრას შემოსულ იმიგრანტებს. ხო, ეს არის ერთ-ერთი ამერიკის კონსტიტუციიდან მომდინარეობს ერთ-ერთი დათქმა, თავიდან რომ დავიწყოთ მაშინ, რომ ფედერალურ საზღვარს აკონტროლებს ფედერალური მთავრობა. ძალიან მარტივად შტატებს არ აქვს უფლება გააკონტროლოს ფედერალური საზღვარი საკუთარი კანონმდებლობით. ტეხასმა მიიღო საკუთარი კანონმდებლობა, იმიტომ რომ ეს შტატის გუბერნატორი ებოტი არის ძალიან ისეთი პატარდესანტისია, ესე რომ ვთქვათ და 2000 წლისთვის გააკეთებს თავის ცვლებს და ეს საქმე ავიდა უზენაეს სასამართლომდე და რამდენიმე დღის წინ 5-4-ის წინააღმდეგ სასამართლომ თქვა და სხვა შორის ემი კომი ბარეტი იყო გადამწყვეტი ხმა, რომელმაც თქვა, რომ არა კონსტიტუციაში ესე გვიწერია და არ აქვს ტეხას ამის უფლება მაგრამ უცნობი რჩება ეხლა აღასრულებს თუ არა ტეხასი ესეც არის წარმოუდგენლად პრეცედენტული საქმე ხო და ესეთი ებოტი ამბობს რომ ამ მიგრანტებს ლიბერალურ შტატებში გაუშვება ვინც უკვე შემოვიდა რაც გააკეთა დესანტისმა ადრე და ასე შემდეგ ანუ ფეისბუქის ნაწილი კალიფორნიას ეყობა მოკლედ ხო ეხლა და სანამ გადავალთ პოპულიზმზე, ვილაპარაკოთ ეკონომიკაზე, რა ხდება ამერიკის ეკონომიკაში. აი მე რომ ვუსმენდი, ერთ-ერთი პრინსტონის უნივერსიტეტის პროფესორი ლაპარაკობდა, ცდილობდა აეხსნა რა არის ტრამპის ესეთი პოპულარობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და მან თქვა, რომ აი მისი რიტორიკაც, რომ ამას მე გავაკეთებ, მე მოვაგვარებ ამ პრობლემას, მე მოვაგვარებ იმ პრობლემას, მე გადავწყვეტ ამ საკითხს, როგორც კი მოვალ, მან თქვა, მეორე დღესვე დაიწყება ტრამპის ეკონომიკის ბუმი. Აი მეორე დღესვე უკვე აი მეორე ეტაპი ტრამპის ეკონომიკის ბუმის მეორე ეტაპი დაიწყება. და რასაკვირველია ეკონომიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების მოტივაციისთვის, ვის მისცენ ხმა და ბოლო პერიოდში ამ ძალიან მაღალმა ინფლაციამ, რომელიც ყველა ქვეყანასთან ერთად ამერიკაშიც უზარმაზარი პრობლემა იყო, ძალიან გაანაწყენა ხალხი, ასე ვთქვათ, მოქმედ ადმინისტრაციაზე. მაგრამ ეხ ეხა რა ხდება? ეხა ინფლაცია დარეგულირდა და ეკონომიკაც ძალიან კარგ მაჩვენებლებს აჩვენებს. ეკონომიკა ვითარდება, და Bloomberg-მა გამოაქვეყნა ბოლო კვარტლის ანგარიში, რომლის მიხედვითაც ამერიკის მოლოდინი იყო, რომ რეცესიაში შევიდოდა ეკონომიკა, აჯობა ყველანაირ მოლოდინს, დაემატა მის GDP-ს დაახლოებით იმ ხელაოდენობა, რაც აქვს თვლიან სამხრეთ კორეას 1.6 ტრილიონი. Passive Mundis Quemot, Dam, George Herbert America's economic issue, Qualaperi, Rigzea. Economic arts tower, Mrs. County Gabenda, Gabin Archonips, General Tower Archonips, Noembershi, Candidate B, Trump Mats, Economic Iscamuts, Agots in Archonobit, Torre, Machine, Sota, Marico, Italian, Natali, Moigabda, Sagabda, Magram, Coronavirus, Matana, Gurasura, Ekan, Hokovic, Machete, Holodada, Sitsots. Ხლები, არამედ ტრამპის მაშინდელი არჩევნებიც ხო? ბაიდენმა თუ მოახერხა ის რომ ასე გაგრძელდა ყველაფერი ეკონომიკა გააგრძელა ჩვეულებურად სვლა, უბრალოდ არ წააგებს, იმიტომ რომ უკიდურესად იშვიათი არის რომ მოქმედება პრეზიდენტმა წააგოს არჩევნები თუ ეკონომიკა თუ არის თავის რიგზე, მოქმედი პრეზიდენტი არჩევნებს არ აგებს. ეს არის ძალიან სასახელო. კი ბატონო, მოქმედი პრეზიდენტები 92 წლის აქამდე არ ყოფილან ეს იშვიათი Well, I'm doing that. Actually, I was also going to be as a school of Shukhedat, Salsa Hazom, Mosakle, which I samus at Posen Zemets, Arunda, at my display, and I was so can move this by the instead of Ampus at my attend up this way with a much choice Dalian did not just Mosaklos, Arunda, by the memorial of the Tiros, can you two sides who got us what the lead Amos Salvat, however, I'm the problem. Algi economically შედეგები იყოს თავად ბაიდენის პრომოდერიდან გამომდინარე რადგანაც მას სული არ აქვს დაკარგული ეს ქარიზმა ეს საჯარო გამოსვლებში ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს და ასე შემდეგ ეს მაინც გავლენას მოახდენს ადამიანების გადაწყვეტილებაზე იმიტომ ტრამპი ასხივებს ენერგიას ძალას ხო და ის უბრალოდ ის რომ მე გავაკეთებ და ბაიდენი ამას ვერ ასხივებს ამიტომ მიუხედავად იმისა რომ მასლა ძალიან კარგი ვითარება ეკონომიკურად რეკორდული სამუშაო ადგილები შეიქმნა ინდუსტრიაში ზოგადად უმუშევრობა ძალიან დაეცა გაიტანა ის ინფრასტრუქტურის ბილი რომელიც მართლა ამდენი წელი ელოდა ამერიკა და ცენტრალური მთავრობა, ფედერალური მთავრობა ტრილიონზე მეტს დახარჯავს ხიდების, გზების, რკინიგზების მშენებლობაში, რაც არის უმნიშვნელოვანესი. ეს აქამდე დიდი ხანი ვერ გაიტანა ვერცერთმა პრეზიდენტმა, ეს მისი ბაიდენის დიდი მიღწევა. ამის მიუხედავად არის რისკი, რომ მან ამ კარგ შედეგებზე კაპიტალიზება ვერ მოახდინოს და მე ამ რისკს ვხედავ. მე ამას ვერ დავესახებოდი ვერაფრით, იმიტომ რომ ის სისუსტე, რასაც ბაიდენს მიაწერენ ხოლმე ერთადერთი სისუსტეა პრინციპში, რომ აი ეს ქარიზმას ვერ ასხივებს, არის მოსაწვენი. Ძალიან მარტივად კი მოსაწენია და კარგია რომ მოსაწენია იმიტომ რომ ტრამპის 4 წლიდან მოყოლებული ან ყოველას რაც უნდოდა იყო მოსაწენი საერთო კანდიდატი სტაბილური კანდიდატი რომელიც არ გამოვიდოდა არ იტყოდა ქალებზე რაღაცებს არ იტყოდა რომ აი ჩინეთს ჩრდილოეთ კორეა შეიძლება რაკეტები ვესროლოთ ასე შემდეგ ბაიდენი იქნება მოსაწენი კანდიდატი საბოლოო ჯამში აი favorability polები ის რომ მივაქციოთ ყურადღება არის ცოტა უცნაური გელოპის შედეგებითაც და 538-ის შედეგებით ანუ მესამე კანდიდატებს როგორც არის მაგალითად ეს კენედი და დანარჩენები აქვთ 10%-ამდე მხარდაჭერა ამ ფოლებს უდაუჭერთ რაც არის სისულელე იმიტომ რომ 1%-ს სავარაუდოდ ვერ მოაგროვებენ ამ ჯამში შეიძლება აი 3%-ამდე ავიდნენ მაქსიმუმ ეს ხალხი არის ისინი ვისაც არ სურთ ბაიდენის და ტრამპის ხილვა არც ერთი მათგანის პრეზიდენტად ნახვა არ სურთ მაგრამ როცა მოვა ნოემბერი და როცა ეს ორი ადამიანი იქნება გადაწყვეტს ამ საქმეს ის ვინ ეზიზღებათ უფრო მეტად და ამ შორის ბაიდენის მოსაწენობა განაპირობებს იმას რომ ის არ სულსხავს ტრამპის სულსხავს ამიტომ ელექტორალური კუთხით პერსონალური ქარიზმის არ არსებობს ბაიდენს ეს არაფერში არ ჭირდება პირიქით იქნება მოსაწენი იქნება ბიუროკრატი იქნება რაღაცა კეთილი ბაბუის როლში და ასე მოიგებს არჩევნებს მაგრამ მეცვიტყვე მაშინ ფაქტია რომ აი ამ კარგი ეკონომიკური ასე ვთქვათ მაშენებლების პირობებში ბოლო თვეებში ძალიან გაიზარდა ასე ვთქვათ კვლევის შედეგები ტრამპის სასარგებლოდ ხო 5-6% გახდა უკვე განსხვავება ანუ მეტი 5-6% მეტი ადამიანი ამბობს დღეს რომ ხმათ მისცემს ტრამპს ვიდრე ბაიდენს ნუ რის გამო სხვადასხვა რაღაცების გამო მაგრამ ფაქტია რომ ეს ასე ანუ ეკონომიკის გაუმჯობესება მამანარუშველა. მე არ ვამბობ, რომ ტრამპი მოიგებს ან ბაიდენი მოიგებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე სკეპტიკურად ვუყურებ იმას, რომ ასე ვთქვათ, ეკონომიკური მაჩვენებლების, ასე ვთქვათ, პოზიტიურობა საკმარი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ამას არ ვარყოფ, მაგრამ ეს რომ ეს საკმარისია, ამაში დარწმუნებული არ ვარ. რის გამო შემცირდა ეს რაოდენობა და გაიზარდა ტრამპის პირველ რიგში ეს ხმები ტრამპთან კი არ წავიდა მესამე კანდიდატებთან რომ დავაკვირდეთ, ეს ძალიან სასახა, ანუ ბაიდენის დაკლებული ხმები ტრამპთან არ წავიდა, ტრამპთან არც წავა პრინციპში ეს წერანს ვახსენე რომ ეს შუაში სტების მომხრეები ტრამპს ხმას არ მისცემენ ცალსახად. თავარი მიზეზი რის გამო თუ ვინმე არის პროისრაელური და ვინც გადაიტანა იერუსალიმში საელჩო ტრამპი იყო, ანუ ტრამპის მხარდაჭერა Israelis მიმართ საერთოდ კითხვებს ეგ არის თავარი მიზეზი ზუსტად ძალიან აშკარად ჩანს კორელაცია პოლებსა და ისრაელ-პალესტინის ამბავს შორის და ასევე პოლების თანახმადვე 42% დემოკრატებისა მხარს უჭერს პალესტინას ამ კონფლიქტში, როცა სახელმწიფოს ოფიციალური პოზიცია თუ პროისრაელური არა, მინიმუმ ნეიტრალურია, იმიტომ რომ დღემდე აწვდიან დაფინანსებას, დღემდე აწვდიან შეიარაღებას და მკაცრად არც მოუთხოვიათ ეს დაბომბვის შეწყვეტა, ხო? შესაბამისად ეს 42% დემოკრატების ვოუტერების, რომლებიც არის განაწენებული ამ საკითხზე, ამბობს, რომ აი ბაიდენს არ ვიღაცა მესამე შემოხაზავ, მაგრამ კიდევ ერთხელ როცა მოდის ნოემბერი, საგარეო პოლიტიკა მნიშვნელოვანი კი არის, მაგრამ გადამწყვეტი არის, ეს ხალხი წავა და ჩვენ ერთად გავესა 24 წლის შედეგები ერთად. ესე იგი, პოპულიზმზე მინდოდა ორი სიტყვის თქმა, მაგრამ ეს ომი დიდხანს გაგრძელდება, შეჭვმა აქვს ახლო აღმოსავლეთში, თუ გაზაში მოვჩა, ლიბანში დაიწყებენ, ამიტომ ეს მუსლიმ ელექტორატი რომელიც დიდი არ არის, მაგრამ გარკვეულ swing state-ებში 5-6%, მაგალითად მიჩიგანში ძალიან დიდი, ეგეთი ამორჩეველი და მიჩიგანს ყოველთვის კანდიდატი იგებს 30-40,000 ხმით, ამიტომ იქ მუსლიმი ამორჩევლის ცოტათი მაინც უკმაყოფილება და ვინმე მესამესკენ წასვლა ბაიდენისთვის უკვე ძალიან კარგი. კი ბატონო, და აი პოპულიზმის ზრდაზე და განსხვავებული პოლიტიკის მოთხოვნაზე მინდა ორი სიტყვით ვილაპარაკოთ, ცოტა დრო დაგვრჩა. როგორც აღნიშნა, ტექნოლოგიებმა იმ თვალსაზრისით, რომ მან შექმნა, ანუ ნაკლებ მუშახელზე დატოვა მოთხოვნილება, რომ ტექნოლოგიები რომ ვითარდება, მუშახელზე მოთხოვნილება მცირდება. ემიგრაცია რომ შემოდის ქვეყანაში, მუშახელზე ის არალეგალური ემიგრაცია ართმევს დაბალი შემოსავლის მქონე ფენას ადგილს და შემდეგ 2008 წლის რასაკვირველია ფინანსურმა კრიზისმა, რომელმაც ყველაზე მეტად დაარტყა დაბალი შემოსავლების მქონე ფენას, აი პოპულიზმის ტალღა გამოიწვია ევროპაშიც და ამერიკაშიც და რასაკვირველია ამ შემთხვევაში აქ დემოგრაფიის ცვლილებებიც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, რასაც ვაკვირდებით განსაკუთრებით კაფეოდ ამერიკაში, ხო? ძალიან იცვლება დემოგრაფია და ნელ-ნელა თქვათ ლათინოსების რიცხვი უფრო და უფრო იზრდება. ანუ აი ეხლა ეს პოპულიზმი ბატონგია თქვენი აზრით იყო რაღაცა ტალღა, რაღაცა ეტაპი თუ ამას ექნება ის გაგრძელდება და თქვათ ისე იქნება მთავარი განსაზღვრელი პოლიტიკის, როგორიც ამ ბოლო წლების განმავლობაში იყო. ну ჩემი ინტუიცია, ჩემი ვარაუდია რომ დარჩება და ჯერჯერობით არ ჩანს რომ ცირდებოდეს. ეს არ არის მხოლოდ იმაზე რომ აი რაღაც ერთი ტალღა მიგრაციისა, როგორც ევროპაში იყო დაუშვათ ეს ისლამური სახელმწიფოს ომით და რაღაცებით გამოწეული გაზ 2015-16 წლებში ის სირიიდან მაღალი იყო, მე თვითონ შემცირდება და პოპულიზმიც შემცირდება და ну, ასე მარტივი ეს არ არის, იმიტომ რომ ის ძირეული ფუნდამენტური ცვლილებები რჩება, არის ეკონომიკის მხარე, გასაგებია რომ ეკონომიკურმა გლობალიზაციამ ყველაზე მეტად დაარტყა დასავლურ ქვეყნებში შედარებით ღარიბ ფენებს, ხო, და დანარჩენებმა მოიგეს, იმ ჩინეთმა და ინდოეთმაც მოიგეს. დასავლეთის ელიტებმა მოიგეს, მაგრამ ამათმა წააგეს და ეს რაღაც სტრუქტურული პრობლემაა. და ну აი ეს მე მაინც გონია რომ ის რაც ითქმის და ის რაც არის პოლიტიკური დისკუსიების ცენტრში, ის რეალურადაც მნიშვნელოვანი ფაქტორია, ანუ კულტურული და ღირებულებითი განსვლა ელიტებსა და კულტურის ომებშიც, ხო? კულტურის ომები რჩება და ეს ღრმავდება პირიქით. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით No Trumpi შეიძლება მე პირად არ მომწონდეს, მაგრამ ტრამპიზმის თუ ასეთ ფენომენი რო გაჩნდა, ამაში დამნაშავე დიდწილად არის ეს ლიბერალური ელიტები მართლაც, რომლებიც რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, კავშირი დაკარგეს, ასე ვთქვათ, თავის პოლიტკორექტულობით და რაღაცეებით ხას უსვამენ თავის უპირატესობას უბრალო ხალხთან შედარებით. Ანუ, ასე ვთქვათ, ბნელ მასებს უწოდებენ მათ, ხო? Ანუ, ეს deplorable რომ იეწება ეს სიტყვა ჰილარი კლინტონს, ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება ტრამპის. ხო რომ აი ესე თქვენ უბადრუკებად და საწოდავებად მიაჩნიხართ ამ ელიტას. და მე ბერნის ხარჯები აღარ წავიდნენ და აღარ შემოხარეს. ხო, და ამიტომ და ეს არ იცულება, იმიტომ როგორც დავინახეთ, თქვა უნივერსიტეტების სიტუაცია და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი ის რაც ჩანს ყველგან და რასაც იყენებენ ყველაზე მეტად, ხო, რომ ეს ტრამპი არის ვოუკიზმის წინააღმდეგ მებრძოლი. და ეს ვოუკიზმის წინააღმდეგ ბრძოლა ჩემი აზრით თავისთავად ლეგიტიმური ბრძოლა, უბრალოდ. ამასაც აქვს ძალიან ესეთი რადიკალური ფორმები. ვისაც ეს ესმის და ასე ვთქვათ, თulis რომ ეს რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს, მაგრამ ჯერჯერობით ამას ვერ ახერხებს. ანუ ტრამპ ეს პოპულისტები წარმატებით ახერხებენ იმ მესიჯის ასე ვთქვათ, დამკვიდრებას, რომ ეს ელიტები ამ ელიტებს თქვენ ეზიზღებით. ეს ელიტები თვლიან რაღაც ბნელებად. და ну, ჩვენა ვართ, ვინც თქვენ გიცავთ, ჩვენთანაც არის შემოსული და ეს ასე ადვილად ვერ შეიცვლება და თუ ეს ვერ შეიცვლება, მაშინ ამ პოპულიზმს ექნება, ну, გარკვეული ლეგიტიმური საფუძველი. Შეიძლება ფიგურები, რომლებიც ამას ახმოვანებენ, ხშირად ძალიან არამოსაწონი ფიგურები არიან, როგორც პირადად ტრამპი, მაგრამ თავისთავად ამ დისკურსს აქვს საფუძველი. Ბევრი ადამიანი შეიძლება ტრამპს არ იწონებდეს, მაგრამ ეს პროტესტი აი ამ კედმის გამო ეს იდეები უკვე მეინსტრიმში შემოდის, ეს ნახეთ საფრანგეთში, როდესაც ეს საიმიგრაციო კანონი გაამკაცრეს და მაკრონის პარტიამ და ლეპენის პარტიამ ერთად მისცეს ხმა ამას საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში, ეს პირველად მოხდა ისტორიაში, რაღაც ისეც მისცა ხმა ლეპენის პარტიამ, რაც კანონად იქცა და ზოგადად ამ ულტრამემარჯვენე ძალებმა ევროპაში მოახდინეს გავლენა მემარჯვენე ცენტრისტულ პარტიებზე. ეხლა ხედავთ პროცესს, როდესაც მემარჯვენე ცენტრისტული პარტიები უფრო და უფრო მარჯვნივ მოდიან, იმიტომ რომ თუ უფრო მარჯვნივ არ წამოვიდნენ, ამ ალტამომარჯვენეების პოპულარობის დას ვეღარ შეაჩერებენ და ეს მოხდა ქრისტიან დემოკრატებში გერმანიაში, საფრანგეთში განადგურდა მემარჯვენე ცენტრისტული ძალა პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, ეგ ცენტრი უკვე მაკრონმა დაიჭირა და ეს უკვე ბიპოლარული დაპირისპირება გახდა ულტრამემარჯვენეებსა და რაღაც ლიბერალურ ცენტრს შორის და სხვა ქვეყნებშიც ხედავთ, რომ იგივე გერმანიაში ეს უკვე იტალიაში ეს შედარებით ზომიერი ფორცა იტალია ჩაანაცვლა მელონის პარტიამ. რომელიც შორის კარგად იქცევა. ფორცა იტალიაზე უფრო ზომიერი ჩანს. კი, აბსოლუტურად. ანტიმიგრაციულ ნაწილში გულისხმობა. თუმცა ის მიზეზები, რაზეც ისინი საუბრობენ, ხედავთ ჩვენ ის კუნძულ ლამპედუზაზე, რომელიც მდებარეობს აფრიკასთან, სადაც ათასობით მიგრანტი და პირველი ტალღა ხდება იტალიაში. Das wäre unser Lebenswesen. Dass das Thema. Populismus არის რაღაცა ეტაპია პოპულიზმის თუ ის თლიან შეცვლის რაღაცა თამაშის წესებს პოლიტიკაში გრძელვადიანად. ამერიკის კულტურულ და პოლიტიკურ ისტორიას თუ შევხედავთ, ანუ ეს პოპულიზმი ტალღებად მოდის, ანუ მოდის, მე იქნება ვიღაცა მოტრამპო ტრამპის პრინციპში პირველი მოვლენა არა ეს მაგალითად ენდრიუ ჯექსონი, რომელიც იყო 150 წლის წინ, აი ენდრიუ ჯექსონი იყო მაშინდელი ტრამპი შეულებრივად, ბანკებს ომი გამოუცხადა პირველი იყო ვის დროსაც მთავრობის ვალი განულდა საერთოდ თეთრ სახლში აწყობდა KPF-ს და შეუძლებელი გადაწვა საერთოდ იქაურობა და მთელი ამბები ხო პირველი პრეზიდენტი იყო რომლის მკვლელობაც სცადეს ხო ანუ უბრალოდ მე გაივლის ეს რაღაცა ძალიან შეუძლებრივად აი რატო ვამბობდი რომ რესპუბლიკური პარტია მოინელებს ტრამპს და გააგრძელებს ფუნქციონირებას ეს ოპტიმისტია ოპტიმისტია ანუ მე მგონია რომ ამერიკული პოლიტიკური ტრადიცია ამისკენ მიუთითებს იმიტომ რომ თუ შევხედოთ 2016 წლის პრაიმერის მაგალითად ხო როცა იყო ყველა კანდიდატი ერთ ყალიბზე მოჭრილი და გამოჩნდა ტრამპი რომელსაც მიისაკუთრა ერთადერთი განსხვავებული ის იყო მიისაკუთრა მთლიან სატელევიზიო სივრცე სნოუბოლინგი მოხდა გაიზარდა 가해자를 뽑으라로봐. 다 이시고 콜라스티나면 이시고 언더독이다. 아메리켈랩스 ძალიან უყვართ 언더독ები. ეხა რასაც უყვართ თავისი ბულინგის მეთოდებით, რომელიც წეგან რაც აღწერეთ, იწევს ძალის და ძალაუფლების დემონსტრირებას, მიაღწია იმას, რაც მიაღწია. ეხა რაც ხდება, აი ნიკი ჰეილის ფენომენი საერთოდ არის ჩემი მოგზალებული აზრით, დავნახოთ ეს ასე იქნება თუ არა, პოპულიზმის და საერთოდ ტრამპიზმის დასასრულის დასაწყისი. რატო? მიხვდეთ იმის, აი ტრამპი რასაც აკეთებდა, არის ის რომ ვიღაცებს აბულინგებდა, ისინი გადიოდნენ და მის ფრთებქვეშ ეფარებოდნენ ხოლმე. ჰეილს არ აინტერესებს ეს, იმის მიხედავთ რომ ამდენი თავდასხმა ხდება მის წინააღმდეგ, ის აგრძელებს თავის საპრეზიდენტო კამპანიას, არავითარი მიზეზი არ აქვს რომ გამოიჩიოს დესანტის ფული გამოელია, მაგითო ჩაეხსნა, ვიღაც ფული გამოელია. ამ ადამიანს თვითონ რესპუბლიკელები აფინანსებენ, უნდათ რომ იყოს, ხო? ვინ რესპუბლიკელები, ესე ვთქვათ, ელიტა, ხო? ხო, რესპუბლიკა, ეს ძველი ელიტა. და თუ ეს არის პირველი ბზარი, ანუ რატო ამბობ, როცა გამოჩნდა ადამიანი, რომელსაც ამ ბულინგის არეშინია და არის ადამიანი და წერან ბესომაც რა თქვა, ხო? ანუ ტრამპი იქნება დესანტისი, ვივეკი თუ სხვები, ხო, კრისტი თუნდაც რა, ესენ ყველა ტრამპია. ყველა ტრამპის ღვთისქვეშ არის. გამოჩნდა ანუ კრისტი Kristi Trumpida na. Oh, no. Ara, Kristi Chaykstan da anti-Trumpisti იყო. და ანტი-ტრამპისტი იყო. არა, რიტორიკაში რა ძალიან ერთ-ერთ ლაპარაკობდნენ ეს ხალხი, რა შინარში განსხვავდება რაღაცა. არა, კრისტი ბოლოს ძალიან დაუპირისპირდა და მაგიტო იჭრიდა ექსო ტრამპი არა. და ეხა ჰეილი, ეხა აი ეს აჩვენებს უბრალოდ იმას, რომ ანუ აქეთ იყო რაღაცა 8 წელი კი ბატონო, ეს იყო წარმატების სტრატეგია 2022-ში გამოჩნდა პირველ ტრამპ სტრატეგიამ წააგო, ყველგან სადაც ტრამპისტები იყვნენ შუალედურ არჩევნებში ყველგან წააგეს აბსოლუტურად 24 იქნება ამისი გაგრძელება შეულებრივად და აი ძალიან მოკლედ ფაქტობრივად დრო არ რამე შანსი დარჩა ჰეილის თუ არა და რატო აგრძელებს არა ჰეილი ისინი 28-ში თქვას აი გითხარით რომ ესე იქნება დესანტისმა იმიტომ მოხსნა კანდიდატურა და იმიტომ დაუჭირდა ტრამპს ხალხი რომ 20-ისთვის შეინარჩუნოს შანსები და ჰეილი ეხლა რომ აგრძელებს ამით იკლავს 20-ისთვის შანსებს იმიტომ ბაზას შეზღდება საბოლოოდ. არა, მე ვიდეოები საბასი ბჯეროდეს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ გერმანიის ამბებს ბეღარს დავუთმეთ დრო არ გვეყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ამერიკაში ხდება, მაგრამ მომდევნო გადაცემაში ვილაპარაკებთ ის, რაც ხდება იმ მასობრივ გამოსვლებზე, რომელიც ალტერნატივა გერმანიისთვის ამ ულტრამემარჯვენე პარტიას, რომელიც პოტსდამში ჰქონდა შეხვედრა და ყველა არა გერმანელის გადასახლებას ფიქრობდა და რომელსაც ყველას ლეგიტიმურად გაახსენა რასაკვირველა ნაცისტები და დიდი გამოსვლები გამოიწვია ამან გერმანიაში ძალიან საინტერესო ფენომენია ის რაც ხდება გერმანიაში და ჩვენ ამას მომდევნო კვირაში დავუთმობთ დროს ძალიან დიდი მადლობა გიანოდია საბაბრაჭველი გიორგი ლოლაძე იყვნენ ჩვენთან ერთად ჩვენ ერთმანეთს ამით ვემშვიდობებით და შევხვდებით სამშაბათს მადლობა ყურადღებისთვის